ვინა შენთვის ყველაზე სექსუალური ქალი, ქართველი? ესთეტიკური თვალსაზრისით, სხვათა შორის, ეხლა არ ვიცი რამდენად ისე გამომი, მაგრამ თქვენი ტელევიზიის ხელმძღვანელი ძალიან მომწონს, კალბატონი თამარი, ჩვენიერი გარეგნობის კალბატონია და ვეტრფი შორიდან, უკვე ფაქტობრივად აი მაღელვების პერიოდიდან გარდატეხის ასაკი, როცა იქიდან მოყოლებული? Ну, მე ცოტა გვიან დამეწყო გარდატეხის ასაკი. ჰიგიენასთან რატო გვაქვს ესეთი დაძაბული ურთიერთობა? მე მახსენდება, თუ არ ვწდები, შარშანდელი პატრიარქის ქადაგება, სერიოზულად მახსენდება, როდესაც პატრიარქმა მოუწოდა მრევლს, რომ იბანავეთ, მახსოვს ესეთი, რომ იბანავეთ. მე როგორც ჩანს, დიდი შედეგი ვერ გამოუჯერე სარწმუნოა. ანუ არ ვიცი, რომ სულ მე ეს მოვისმინე და აბსოლუტურად აი ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ნამდვილად ვიგრძენი, რომ ესე იგი პრობლემა არის, არამხოლოდ საერდონეზე, არამედ ამ შემთხვევაში სასულიერო დონეზეც და ამის მერე რა კი როგორცა შედეგი არ ყოფილა, შემდეგ მოხდა პატრიარქისავე გადაგება ასეთი სახის, რომ ქალებო დაბანეთ მამაკაცები. ვიფიქრე რომ იქნებ ამ კუთხით მაინც რაღაცა გავლენა მო. Ну, ყოველ შემთხვევაში ასეა თუ ისია, როგორცა არის ეს პრობლემა. ეს პოზიცია. არ ვიბანავებ, იმიტომ რომ არ იმსახურებს ეს ქვეყანა ბანაობას. როგორ ადამიანი გაბრაზებული, ატყობრო გაბრაზებულია, თქვა სამსახური არა აქვს, არ მოწონს ის რითიც სამწუთას არის დაკავებული და ამიტომ ჟის სამყაროს თავისი უბანაობით და უბალობით, მოდი ასე ვთქვა, და ჟის მის გვერდზე მყოფსას, აი დაისაჯებს. არ ვიცი სამდენ გაცნობიერებულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა ეგზეკუცია არის სოციალური. არ ვიბანავებ და თქვენც დაგწამლავთ.